მოგესალმებით მწარე პოდკასტზე. ცირეხნიანი შეზვენების შემდეგ გიბრუნდებით ესეთი ინდივიდუალური პოდკასტით, რომელიც მინდა რომ იყოს ერთგვარი შესავალი შემდგომში ჩასაწერი ზოგიერთი პოდკასტისა. კერძოდ, როგორც იცით, ძირითადად ჩემი სამუშაო თემა, თუ რაზეც მუშაობ, რაზეც წერ, რაზეც მაქვს ბლოგი გაკეთებული, გამოქვეყნებული წიგნები თუ ასე შემდეგ, არის სამხედრო ისტორია უმეტესწილად. ამიტომაც ფიქრობდი, რომ ერთი მცირე, თუნდაც ხანმოკლე პოდკასტი ჩამეწერა იმაზე, თუ რა არის ზოგადად სამხედრო ისტორია, ვინ წერდნენ მის შესახებ, საიდან მოდის და როდის იქცა ის ამათ, რაც დღეს არის, ანუ მეცნიერების ერთ-ერთ ნაწილად. იმიტომ რომ საერთოდ წინადესო ჩავიწერეთ პოდკასტი, თუნდაც ლოგისტიკაზე, სამხედრო ლოგისტიკაზე, მამუკა წურწუმიასთან ერთად. ზოგიერთი რამ შეიძლება თქვა, იმისთვის გაუგებარი ყოფილიყო იქ, ზოგიერთი რას დაეჭვებინა და შემდეგ. ამიტომაც გარკვეულწილად რაც შესავალი არის საჭირო ალბათ იმისთვის, ეგრეთ წოდებული გზამკვლევი, როგორც ინგლისელები უწოდებენ კომპანიონ, რათა შემდგომში უფრო გავადვილდეს სვენელს აქმა, ან გარკვეულწილად დაარწმუნოს იმაში, ყოველ შემთხვევაში, რომ ეს სამხედრო ისტორია, როგორც ასეთი, არც ისე მარტივი და არც ისე კარგად ნაცნობი არ არის ჩვენთვის, განსაკუთრებით საქართველოში, იმიტომ რომ ეს სფერო საკმაოდ გვიან შემოვიდა, გვიან დაიწყეს მისი კვლევა, გარკვეულწილად ხმაურის გამოიწვია პირველმა გამოცემებმა, იმიტომ რომ სამხედრო ისტორიას ძალიან ბევრი რამის შეცვლა შეუძლია, ძალიან დიდი გავლენა შეიძლება ჰქონდეს ზოგადად ისტორიაზე და შესაბამისად ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ზოგადად მსგავსი შესავლის გაკეთება. პირველში რითიც შეიძლება დავიწყოთ, ანუ ის, რომ ძალიან მოკლე ახსნით რა არის სამხედრო ისტორია. სამხედრო ისტორია არის ჰუმანიტარული დისციპლინა, რომელიც შეისწავლის ომებს, სამხედრო მოქმედებებს და ყველაფერსაც უკავშირდება შეიარაღებულ კონფლიქტს, და ასევე შეისწავლის მის გავლენას სოფლიო ისტორიაზე, სოციალურ ისტორიაზე, კულტურულზე, პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე და ყველაფერზე, და ასევე ამ ყველაფერს გავლენას თვითონ სამხედრო საქმეზე. თავისთავად, როდესაც ეს ერთი კომპონენტი აკლია ისტორიას, რაღაცა თლიანობაში ვერ იქნება ის ისეთი, როგორც არის საჭირო. ამიტომაც არის, რომ ჩვენ ყველა ეს კომპონენტი უნდა გავითვალისწინოთ ნებისმიერი ფაქტის, ნებისმიერი ისტორიული მოვლენის შესწავლისას. ანუ არ უნდა იყოს მხოლოდ სამხრივი ეს ყველაფერი. მაგალითად, ძირითადად ადრე ყურადღება იყო გამახვილებული შესწავლაზეც და შემდეგ სწავლებაზეც პოლიტიკური ისტორიისა, იმიტომ რომ უმეტესწილად, რა თქმა უნდა, ისტორიული წყაროებიდან ერთი შეხედვით ძირითადად სურათი იკვეთება პოლიტიკური ისტორიისა. დროთა განმავლობაში შემდეგ პოპულარული გახდა შესწავლა სოციალური ასპექტების, იქ ეკონომიკის და ასე შემდეგ, და ასევე მოიტანა ამ სამხედრო ისტორიის შესწავლა. და ამ ყველაფერმა მერე თლიანობაში მოგცა გაცილებით უფრო ფართო ნათელი სურათი ისტორიისა. ამიტომაც გავითვალისწინოთ, უნდა რომ საქართველოს ისტორიის შესწავლა, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ქვეყნისა თუ ზოგადად სოფლიო ისტორიის ნებისმიერი ისტორიული მოვლენისა, არ შეიძლება მხოლოდ სამხრივი იყოს. აი, თუნდაც ძალიან მარტივი მაგალითი რომ ავიღოთ, თუნდაც ჰანს დელბრუკი, ცნობილი პრუსიელი სამხედრო ისტორიკოსი, ერთ-ერთი პირველი სამხედრო ისტორიკოსი თავის წიგს რაზარქმევს სახელად სამხედრო ისტორია პოლიტიკური ისტორიის ჩარჩოში. იმიტომ რომ ძირითადად აი ასე პირდაპირ აიღო მას და დაერქმია ხო სამხედრო ისტორია, ასე არ გამოვიდოდა. ის აჩვენებს იმას, რომ აი პოლიტიკურ ისტორიაში, რაც მეტნაკლებად ასე თუ ისე შესწავლილია, ცნობილია, ძირითადად თქვა და ამას წერენ და აკეთებენ, აი იქ რა არის თქვა სამხედრო ისტორიის როლი, სამხედრო ისტორიის მნიშვნელობა, რაზე უნდა მიექცეს, ასე უნდა მიექცეს ყურადღება, რა შეუძლია შეცვალოს სამხედრო ისტორიის შესწავლა. რამდენი რაღაცა გამოაჩინა ისეთი მერე ამ კვლევის დროს დელბრუკმა, რასაც მანამდე ყურადღება არ მიუქცევიათ უბრალოდ, და შესაბამისად მან აჩვენა პირველმა, ერთ-ერთმა პირველმა ყოველ შემთხვევაში, რომ სამხედრო ისტორია შეუძლია ძალიან დიდი ზეგავლენის მოხდენა, თქვა ნებისმიერი ისტორიის შესწავლის დროს. რაც შეეხება იმას, თუ საიდან იწყება ეს ყველაფერი, ვინ დაიწყო პირველად ომების შესწავლა, სამხედრო ისტორიული მართულება, როგორც მეცნიერება, რა თქმა უნდა, ხა ის სამხედრო თემაზე ბევრი წერება
იმართებოდა ისტორიულად, იმიტომ რომ თქვა ეს ომები, ეს ყველაფერი არის პოლიტიკური ისტორიის ნაწილი, არის ქვეყნების ცხოვრების შემდგენელი ნაწილი, თქვა დაწყებული ანტიკური ხანიდან პირველი ისტორიული წყაროები, როცა შეიქმნა იგივე შუმერული წარწერები, ეგვიპტური იეროგლიფები და ასე შემდეგ, ომის შესახებ ასე თუ ისე თავიდანვე იწერებოდა. აი მაგალითად, ჯერ კიდევ ძველ წელს 1274 წელს მომხდარი ქადეშის ბრძოლა, ეგვიპტის ფარაონ რამზეს მეორესა და ხეთების მეფე მოატალი მეორეს შორის არის პირველი დოკუმენტურად შემონახული ესე ორივე მხარეს როგორ აღწერილი ისეთი ცნობები, ანუ ჩვენ წარმოდგენა გვაქვს ამ ბრძოლაზე როგორც ხეთური თვალი დანახული, ისე ეგვიპტური და თქვა მათი ზავების ტექსტი და შემდეგ ეს ყველაფერი შემორჩენილია. შესაბამისად საშუალება გვაქვს ის შევისწავლოთ სამხედრო ისტორიული თვალსაზრისით. ამიტომაც ამ დროიდანვე იწერება ისტორია მეტნაკლებად და თქვა თუ ავიღებთ ჩვენ ხეთების და ეგვიპტელების ტექსტებს პირველი კონფლიქტის ასე რომელთაც მოხდა ჩაწერა, აქედან შეგვიძლია მოყვეთ და თანამედროვეობამდე რა თქმა უნდა ეს უამრავი მსგავსი ტექსტია შექმნილი. მაგრამ რაც შეეხება მეცნიერებას, ეს უკვე სხვა საქმეა. ანუ ისტორია რა თქმა უნდა ჰეროდოტეს დროიდან იწერება და თუ კიდიდე და ასე შემდეგ წერდნენ, მაგრამ მეცნიერებად ეს ყალიბდება მხოლოდ მე-19 საუკუნეში შეიძლება ითქვას აი რაც მეცნიერება ეწოდება. ამიტომაც სამხედრო ისტორიამა ძალიან დიდი გზა გამოიარა, სანამ ის მეცნიერებად იქცეოდა, ცალკე დარგად გამოეყოფოდა. აი მე-19-20 საუკუნეში, განსაკუთრებით მე-20 საუკუნეში და საწყისში განსაკუთრებულად გამოიკვეთა მისი მნიშვნელობა და როლი და ჩამოყალიბდა და ის როგორც მეცნიერება, როცა გამოიკვეთა მისი მეთოდიკა, მუშაობის სტილი და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი რამ. ზოგადად ომისა და სამხედრო საქმის არსს და მნიშვნელობას სხვადასხვა ეპოქაში სხვადასხვანაირად განმარტავდნენ. ანუ სამხედრო ისტორია, თქო, ამ ყველაფერს შეისწავლეს. და ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში, ეგარდათ სუნძის აზრით, ალბათ ყოველას მოეხსენება სუნძის ომის ხელოვნება, რომელიც ქართულადაც არის გამოცემული ამდენჯერმე და საკმაოდ კარგი თარგმანია, როგორც ვიცი. სუნძი ამბობს, რომ ომი არის სიცოცხლისა და სიკვდილის საფუძველი, ეს არის გზა არსებობისა და გზა დაღუპვის და ასევე ამბობს, რომ ის ვისაც სურს ომი, თავდაპირველად მის ფასს უნდა ითვლიდეს. ანუ ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში უძველეს ჩინურ ტექსტებიდან თუ თქვა ეგვიპტელებიდან ბერძნული და ასე შემდეგ იწყებენ გააზრებას იმისა თუ რა არის ომი, შერეღებული კონფლიქტი, სხვადასხვა მასზე სხვადასხვა მოსაზრებები, ეს მოსაზრებები ხშირად ემთხვევა ერთმანეთს, ხშირად განსხვავებულია სხვადასხვა საზოგადოებისათვის და ეს თავისთავად არის სამხედრო ისტორიის შესწავლის საგანი. რომაელებისთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობას ატარებს ომის შესწავლა, იმიტომ რომ მათი საქმიანობა მთავარი დიდიც ისინი იქნენ იმპერიად, ეს იყო თავიდან ბოლომდე მილიტარისტული სახელმწიფო. თუნდაც ის ცნობილი ფრაზა, რომელიც შეიძლება გაგვახსენდეს ამაზე, ციცერონის სიტყვები, რომ ომის დროს კანონები დუმან, როგორც აღნიშნავდა ეს დიდი რომაელი მოაზროვნე. ასევე უფრო გვიან პერიოდშიც, რო თუნდაც ახალ და უახლეს პერიოდზე რო გადმოვინაცვლოთ, დღემდე ომის ფილოსოფიაზე მიმდინარეობს ხო მსჯელობა და განმარტავენ თუ რა არის, რას წარმოადგენს, თქვა და შეიძლება გარკვეულწილად იქ რაღაცა უფრო ცივად ტექნიკურად განიხილოს, შეიძლება ზოგიერთ ადამიანისთვის უფრო განსხვავებული შეხედულებები იყოს მისაღები. აი მაგალითად ჰელმუტ ფონ მოლტკე, ცნობილი პრუსიელი სამხედრო წერდა, რომ სამუდამო მშვიდობა არის სიზმარი, თანაც ცუდი ომი ღმერთის მიერ ნაბოძების სამყაროს წესრიგის ნაწილიაო, რაც თავისთავად გასათვალისწინებელი მოსაზრებაა და თუნდაც ხას უსვამს იმას, რომ აი გარკვეულწილად ის მშვიდობისთვის ბრძოლა, მუდმივად ანუ ზოგადად არ არსებობს უნივერსალური მშვიდობა, კონფლიქტი, ომი ყოველთვის იარსებებს, ყოველთვის არსებობს და იარსებებს ისტორიაში, შესაბამისად სამხედრო ისტორიის შესწავლისაგანი ყოველთვის იქნება და გამორიცხულია, რომ უბრალოდ ეს ადამიანთა ცხოვრებიდან გაქრეს ზოგადად ეს თემა. იგივე კარლ ფონ კლაუზევიცი, ნაპოლეონის ომების პერიოდის ცნობილი პრუსიელი ოფიცერი, ასევე აღნიშნავდა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოთქმა ალბათ და ყველაზე განხილვადი სამხედრო ისტორიაში ეს არის ომი არის პოლიტიკის გაგრძელება განსხვავებული საშუალებებითო. ან ამბობს, რომ ნებისმიერი ომის მიზანი არის მშვიდობა, რომელიც ხელსაყრელია გამარჯვებული მხარისთვის. ამიტომაც აი ამ
tunat zacebuli sunzidan, როგორც ახლა აღნიშნეთ დამთავრებული მოლტკეთი და კლაუზევიცი, და თუნდაც თანამედროვე სამხედრო თეორეტიკოსებით, იგივე კიგანით, ლიდელჰარტით და ნუ ასე შემდეგ ძალიან ბევრით, ეს მუდმივად არის განხილვადი ომის მნიშვნელობა, ის თუ როგორ შეიძლება მისი შეჩერება, რაჯობია ომი თუ მშვიდობა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ომის ფილოსოფიის ნაწილი, განხილვადი და სამხედრო ისტორიისათვის ძალიან საინტერესო. ასევე სანამ თქვა გადახვალ უშუალოდ სამხედრო ისტორიის შესწავლაზე, აუცილებელია რომ მეტნაკლებად გარკვეულ ტერმინოლოგიაზე კონდეს წარმოდგენა თუ რას იყენებენ სამხედრო ისტორიკოსები, რას ნიშნავს და რა მნიშვნელობა აქვს. აი მაგალითად მე ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ სამ ტერმინზე გავამახვილო ყურადღება, სამ მარტივ ტერმინზე. ერთი არის ტაქტიკა, მეორე არის სტრატეგია და მესამე არის ლოგისტიკა. ზოგადად ტაქტიკა და სტრატეგია ალბათ ხშირად მოიხსენიებენ ხოლმე უბრალოდ სამხედრო საქმის გააზრებისთვის, მაინც პირველ რიგში ეს ორი ტერმინი მოდის თავში, ხო, ტაქტიკა და სტრატეგია. ხშირად ეშლებათ მათი მნიშვნელობა, თქვა სტრატეგია და დაახლოებით ერთი და იგივე იმას განიხილავენ ხოლმე ამას შეხედულებით, არა და მათ შორის საკმაოდ დიდი განსხვავებაა და როცა სამხედრო ისტორიაზე წერ, საუბრობ, ამას რა თქმა უნდა დიდი ყურადღება უნდა მიექცეს. აი ყველაზე უკეთესი განმარტება ტაქტიკისათვის ჩემი აზრით აქვს გაკეთებული კარლ ფონ კლაუზევიც, ის ამბობს: ტაქტიკა გვასწავლის შეიარაღებული ძალების გამოყენებას ბრძოლაში, სტრატეგია ბრძოლის გამოყენებას ომის მიზნებისათვისო. აი ორი ძალი ძალიან მარტივად განმარტებული ამ ფრაზით შეგვიძლია ახსნათ როგორც ერთი, ისე მეორე მიმართულება. ასევე თქვა საინტერესო მოსაზრებას რა, ყველაზე მარტივი და ასეთი კომფორტული განმარტებას აკეთებს ბარონ ჟომინი, ასევე ნაპოლეონის ომების პერიოდის მოღვაწე, რომ ლოგისტიკაზე ამბობს. ის ამ შემთხვევაში ლოგისტიკა მოიცავს ღონისძიებებსა და საშუალებებს, რომლითაც ყალიბდება სტრატეგიული გეგმები და ტაქტიკა. სტრატეგია წყვეტს სად იმოქმედოს, ლოგისტიკას კი ჯარები ამ ადგილზე მიყავს. ანუ ესე ძალიან მარტივი და ძალიან კარგი ფორმულა ამ შემთხვევაში. ის გვეუბნება რა თუ არის ლოგისტიკა ასეთი მნიშვნელოვანი. ჯერ კიდევ ბარონ ჟომინი თუ მისი წინამორბედები ხვდებოდნენ რამხელ მნიშვნელობა აქვს მომარაგებას, კომუნიკაციებს და ასე შემდეგ, რომელიც ხშირად პოლიტიკურ ისტორიაში აი ძალიან ბუნდოვნა და ან საერთოდ არ ჩანს ხოლმე, და ამან გამოიწვია ის, რომ მერე გაჩნდა 1000 მოსაზრებები და მოსაზრებები რა უბრალოდ ძალიან მარტივად მიიღეს, თქვა ის 100,000-ობით და 500,000-იან და მილიონიანი არმიების აკეთიკით სიარული ანტიკურ ხანასა და შუა საუკუნეებში და თქვა მისი მომარაგების და საკვების და წყლის და 1000 პრობლემები, რომლებიც ამ ყველაფერს თანახმდა, დარჩა გაუთვალისწინებელი, რამაც უარყო რეალურად ეს სამხედრო ისტორიის არარსებობის გამო მოხდა სწორედ ეს. და რაც თქვა დაიწყე სამხედრო ისტორიკოსებმა შესწავლა, გამოკვეთეს იქ ლოგისტიკის მნიშვნელობა, ტაქტიკა, სტრატეგია, ეს ყველაფერს ამ რამხელა მნიშვნელობა აქვს, რომელიისთვის არის საჭირო, თავისთავად ეს ყველაფერი გაცილებით უფრო ნათელი ხდება შემდეგ და გაცილებით უფრო რთულდება. ერთი მხრივ ნათელია თითქოს დანახვა ამ ყველაფერს და მეორე მხრივ უფრო რთულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამუშაოს გაწევა გიწევს იმისთვის მერე, რომ აი ეს ინფორმაცია, ისტორიულ წყაროებში მოცემული ინფორმაცია რეალობამდე დაიყვანო, რეალური სურათი აღადგინო ამით და თქვა ის არ იყოს ის უბრალოდ რაღაცა ზოგადი იმ ეპოქისთვის დამახასიათებელი ლიტერატურული სტილის ან პროპაგანდის ან ასე შემდეგ შემადგენელი ნაწილი. ასევე საინტერესო განმარტებას გვაძლევს ამერიკელი გენერალი, ცნობილი ჯორჯ პატონი, მეორე მსოფლიო ომის ცნობილი ამერიკელი გენერალი, ტაქტიკისა და სტრატეგიის შესახებ, რომ ის ამბობს, რომ კარგი ტაქტიკით შეიძლება ყველაზე უარესი სტრატეგიის გადარჩენა, მაგრამ ცუდი ტაქტიკით საუკეთესო სტრატეგიად შეიძლება ჩაიშალოს. ამას ამბობს თვითონ ტაქტიკის სპეციალისტად მიჩნეული ჯორჯ პატონი, რომელიც თვითონ უფრო მეტად ტაქტიკური ფიგურა იყო ვიდრე სტრატეგიული. ამ სტრატეგია ამ შემთხვევაში, როგორც ამ მოღვაწეთა ნათქვამში ძალიან კარგად ჩანს, არის დაგეგმვა, არის უფრო ფართო მასშტაბური, მთელი სამხედრო კამპანიის დაგეგმვა შეიძლება იყოს სტრატეგიული, მაგრამ უშუალოდ ბრძოლისვეზე განხორციელებული მანევრები და მოძრაობა და ჯარის უშუალოდ თქვათ კონკრეტული დეტალები სამხედრო მოქმედებებისა, ეს არის უკვე ტაქტიკა, ტაქტიკური დონე. ამიტომაც ამ შორის რა თქმა უნდა განსხვავება ყოველთვის უნდა დავინახოთ ხოლმე. ასევე სამხედრო ისტორიოგრაფიასაც გადავავლოთ თვალი, ერთი ორი სიტყვით დავასახელოთ თქვა რამდენიმე ძირითადი ავტორი, რომელიც ასე თუ ისე უნდა ვიცნობდეთ სამხედრო ისტორიის, როცა შევისწავლით. ეს ავტორები თქვა ანტიკური ხანიდან მოყოლებულები, შეიძლება იყვნენ ისეთი
ფიგურები როგორც იყო ჰომეროსი, მათ შორის, იმიტომ რომ მან პირველმა თქვა პირველმა ნუ არ დაწერა ამ ზერა თქონდა იქ ქადაშის ტექსტები გვაქვს 1000 რამ, მაგრამ ჰომეროსი მაინც ერთ-ერთი უძველესი არის იმ თვალსაზრისით, რომ მან შემოგვინახა ტროას ომის შესახებ ცნობები თავის პოემაში, მართალია ეს არის ლიტერატურული ძეგლი, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაციას გვაძლევს ბრინჯაოს, ადრეული ბრინჯაოს ხანის ომების შესახებ, თავისთავად ის სამხედრო ისტორიოგრაფიას ეკუთვნის ასეთი ტექსტებიც. არა, აქ მნიშვნელობა ის მაიზამაიც ცნირო ტექსტი იქნება, პოემა იქნება თუ რა იქნება, ყოველ შემთხვევაში ის გარკვეულ ინფორმაციას შეიცავს სამხედრო თემაზე, შესაბამისად ის სამხედრო ისტორიისათვის საინტერესოა. გასაკვირველია ჩინური სამხედრო ტრაქტატები, კლასიკები, რაც იწერებოდა ძველ ანტიკურ ჩინეთში, ჩვენც აღარ ვცხოვრობთ მეორე, მესამე და უფრო ძველ საუკუნეებში, მათ შორის არის გასაკუთრებით ცნობილი სუნძი და ასევე ძალიან ბევრი მსგავსი ტრაქტატები აქვს ჩინელებს და სხვადასხვა ბევრი მიეწერება სუნძის და შეიძლება არ იყოს ისინი სუნძის უბრალოდ, რადგან ეს იყო ესეთი ცნობილი სახელი იყო რაღაცა კოლექტიური მათ ჩამოყალიბდა რა ფენომენა სუნძი და თქვა თუ რაიმე ჩდებოდა სამხედრო ფორმულა რაღაცა ანდაზა თუ ასე შემდეგ ყველაფერი მიეწერებოდა ხოლმე სუნძის შემდეგ და რაღაც ნომზე დაგროვდა რაღაც ერთ ტექსტად სუნძის ომის ხელოვნება. თუმცა ეს ფიგურა რეალურად არსებული ნოყოფილიყო, თუმცა შეიძლება ბევრი რამე მიწერილი აქვს ვიდრე სინამდვილეში მას დაუწერი ან უთქვამს. Ну არსებობს კიდევ ერთი ცნობილი ჩინელი ასეთი სუნ ბინი, რომელიც ასევე ამ თვალსაზრისით არის საინტერესო და საინტერესო არის რომ ასე მე მკითხე სინოლოგებს ერთხელ რომ აი ამდენი სამხედრო ტრაქტატები აქვს ჩინელებს ანტიკურ ხანაში დაწერილი. რატომ არ აქვს შემდგომში შუა საუკუნეებში მსგავსი ტექსტები მეთქი და პასუხის ასე რომ ჩინელებს ახასიათებს გარკვეულწილად რომ აი ანტიკურობაში რაც დაიწერა ესეთი დიდი ტექსტები მათ შორის არის ლაოძი, სუნძი, კონფუცი ასე შემდეგ რომელიც წერდნენ კლასიკებად იქცა თავის დროზე ისინი და ფიქრობდნენ ჩინელები რომ აი ძირითადი რაც იყო სათქმელი და გასაკეთებელი ნაცნობები იყოს გაკეთებული და დაწერილია აქ და მაზე უკეთეს მაინც რაღაც დაწერილი საჭიროება აღარ აქვს და შესაბამისად იკლოს გავს ტექსტების შესრულება უფრო მოგვიანებით. მართლაც ძალიან უნივერსალურია სუნძი, ალბათ მსგავსი უნივერსალური ტექსტი საფედრო საქმეზე არ დაწერილა ზოგადად, აი თალკეული რამდენიმე სტრიქონის გამოკლებით ალბათ მთელი ტექსტი ნებისმიერ სამხედრო მოქმედებას შეიძლება მოვარკოთ. აი დღეს ახლა პოდკასტში შემდეგ ოდნა უფრო დეტალურად გადავალ სუნძიზე და იქ ნახავთ აი ყველა ვერს ერგება აბსოლუტურად ეს ტექსტი და ამიტომაც ის არასოდეს დაკარგავს აქტუალობას. ასევე ბერძენი ავტორები თუნდაც გავხსნათ ჰეროდოტე თუ კიდიდე ჰეროდოტე რომელიცაც ბერძენ სპარსელთა ომები აქვს აღწერილი, მართალია იქ ჰეროდოტე ძალიან ბევრ ამას აჭარბებს, ძალიან ბევრს ყაფრებს გვიყვება და შემდეგ, მაგრამ ესეც საინტერესოა ისტორიული შესწავლის მეთოდებისთვის, იმიტომ რომ შენ იწყებ აი ამ ნახევრად მითიური ამბებიდან რეალობის დანახვას, შეგრძნებას და სამხედრო ისტორიული მეთოდიკის გამოყენებას ის შესწავლისთვის. იქ დაიწყებ გამოყოფას ტაქტიკისა, სტრატეგიისა, ლოგისტიკისა, იმ საკომუნიკაციო მომარაგების და შემდეგ ყველა პრობლემას გაითვალისწინებ, ლანდშაფტი, რესურსები და ასე შემდეგ და მთლიანობაში შეიწყებ სურათის აღდგენას შემდეგ. ეს ყველაფერი მზამზარეული არ არის, პირიქით ერთგვარი დაბრკოლებებს გიქმნის რეგიონ ჰეროდოტე, იგივე სხვა ბერძენი ავტორები თუ ასე შემდეგ, მაგრამ შენ ცდილობ რომ მანქიდან იმაზე იმუშაო და სწორედ ეს ერთ-ერთი უგულითად სამხედრო ისტორიკოსის მუღამი შეიძლება ეწოდოს და სამას. ასევე ძალიან საინტერესო ბერძენი ავტორი პოლიბიოსი შეგვიძლია გავიხსენოთ, რომელსაც პუნიკური ომები აქვს აღწერილი. ასევე ტიტუს ლივიუსი, ან ნებისმიერის რომაელი ავტორები, იგივე სალუსტიუს კრისპუსი, იგივე რომელსაც იუგურთას ომი აქვს ძალიან საინტერესოდ აღწერილი. ეს ავტორები, რომლებიც კი ნებისმიერ რომაელს გვაწვის სამხედრო საქმეზე ასეთი ინფორმაცია, სადაც მომდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. იულიუს კეისარი, განსაკუთრებით გალის ომის კომენტარები იულიუს კეისრის არის შედევრი ამ თვალსაზრისით. ჩვენ ვიცით, რომ სხვა რომაელი მხედართაურებსაც ჰქონდათ, ან აწერინებდნენ სხვას, ან თვითონ წერდებს გავს ტექსტებს, რომ შემორჩენილი არ აქვს სამწუხაროდ. მაგრამ შემოგვჭა იულიუს კეისრის კომენტარები გალის ომის, სამოქალაქო ომის და ალექსანდრიის ომის შესახებ, რაც უნიკალური წყარო არის, იმიტომ რომ უშუალოდ კეისარი ასაც ხედავს და მონაწილეობს ამ შესახებ წერს და გამოკლებით ორი წიგნისა, რომელიც გალის ომის დროს აულოს ჰირციუსმა დაწერა მისმა ლეგატმა, დანარჩენები კეისრის შემოქმედება უნდა იყოს. ეს ციცერონის წერილებიდანაც ვიცით, რომ ციცერონიც
კი აქტუალური იყო კეისრი შემოქმედები დანიშნავდა რომ ამას უცაი ეკითხაო კალამ გვერდზე უნდა გადადო ამაზე უკეთესი რა უნდა დაწერო იმენად მოსწონდა ეს ლაკონური და ძალიან ისეთ პრაქტიკული სტილი რომელიც იულიუს კეისარს ჰქონდა თანაც ეს არის პირველი სამხედრო მემუარები თითქოს რომელიც ისტორიაში მოხვდა ამიტომ მე ყოველას ურჩევ ხოლმე რომ სამხედრო ისტორიის შესწავლისთვის ზოგადად ერთ-ერთი ანტიკურობისთვისაც არის მნიშვნელოვანი ტექსტი რომ წავკითხო და გავიაზროთ არის იულიუს კეისრის გალის ომის კომენტარები. შუა საუკუნეებში რომ გადმოვიდეთ აქ პრობლემა არის ის რომ ხა მე ტრაქტატებს ვტოვებ ჯერ იმიტომ ტრაქტატებსაც ვიტყვი ცალკე სამხედრო ტრაქტატებს მე ამბობ რა ტექსტებს სხვა ტექსტებზე აქვს საუბარი. ნიკოლო მაკიაველის თავარი თუნდაც შეგვიძლია გავიხსენოთ ან მისი ნებისმიერი თხზულება იმიტომ რომ ნიკოლო მაკიაველი არის რენესანსული და ზოგადად რენესანსის ეპოქის გამორჩენილი მოაზროვნე, რომელიც იმ პერიოდის ყველაფერზე წერს იმ პერიოდზე. თქმის და წარმოადგენს უკვე ყველაფერზე, სამხედრო საქმეზე, პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე, ანუ ურთიერთობებზე, დიპლომატიაზე, ყველაფერზე. ამიტომაც სამხედრო საქმეზე მას ძალიან საინტერესო შენიშვნებია გაკეთებული, იგივე მოქირავნე ჯარზე, მას იდეები უჩნდება ასევე თუ როგორი ჯარი უნდა ყავდეს სახელმწიფოს, რომ იყოს ძლიერი და ასე შემდეგ, რაც თავისთავად ძალიან საინტერესო აზროვნების ნიმუში არის. საწუხაროდ ხა მანამდე ძალიან ისეთი ასეთი მნიშვნელოვანი ტექსტები შუა საუკუნეებში სხვა ისეთი განსაკუთრებული არაფერი არ გვაქვს როგორც ნიკოლო მაკიაველს შეადარო ამ თვალსაზრისით თუმცა შემდგომ პერიოდში ინენელა ჰუმანიზმის ეპოქაში რენესანსიდან იწყება განვითარება ამ მიმართულებით თუნდაც ყველაზე მეტად ალბათ პიკს მიაღწია სამხედრო საქმეს შესახებ წერამ და ზოგადად უკვე შეგვიძლია თქვა რომ ეს სამხედრო ექსპერტები არის სამხედრო საქმის ცოდნეები და უშუალოდ ადამიანები რომლებიც მარტო აი სამხედრო სამხედრო მწერლები არიან გაჩნდნენ ნაპოლეონის ეპოქაში ყველაზე მეტად იმიტომ რომ ეს არის ეპოქა როდესაც უკვე ცივილიზაცია განვითარების შედარებით მაღალ ეტაპზე ასული ევროპულ მასში თეატრზე მიმდინარეობს მთელი რიგი ომები თანაც ამ ისეთი მასშტაბის ომები ჯერ არ ყოფილა ევროპაში ნაპოლეონის ომებამდე რეალურად კი იყო 7 წლიანი ომი მანამდე 30 წლიანი ომი და შემდეგ მაგრამ ნაპოლეონის ომების მასშტაბი ები არმიების რიცხოვნობა, გენერალური ბრძოლების რაოდენობა და ასე შემდეგ არის გაცილებით უფრო დიდი, გაცილებით უფრო მასშტაბურია ეს ყველაფერი, თანაც მას აქვს გავლენა მთელ მსოფლიოზე, იმდენ მსოფლიოზე. ამიტომაც ბევრი ამ ომების მონაწილე გვთავაზობს ამ შესახებ საინტერესო ტექსტებს. ასეთი განსაკუთრებულად არის უკვე ორი ალბომიც უკვე აღნიშნული გვაქვს. ეს არის ბარონი ჟომინი და ეს არის კარლ ფონ კლაუზევიცი. მართალია სხვები წერდნენ ასე თუ ისე, მაგრამ აი კლაუზევიცი და ჟომინის გვერდს ვერაული. ვერანაირად როცა ზოგადად სამხედრო ისტორიის შესწავლას იწყებ, ან ზოგადად გინდა გაიგო რა არის ომი და სამხედრო ხელოვნება სხვადასხვა პერიოდებში, იმიტომ რომ კლაუზევიცი არის აბსოლუტურად უნივერსალური, ალბათ სუნძის მერე ასეთი არაფერი არ დაწერილა, როგორც იყო კლაუზევიცის ომის შესახებ. და მართალია დღემდე მას განიხილავენ სხვადასხვა ფილოსოფოსები, ისტორიკოსები, სამხედროები და შემდეგ და ცდილობენ რომ რაღაც მოსაზრებებს დაუპირისპირდნენ, რაღაცები ხელახლა გადაიაზრნენ შემდეგ, მაგრამ ეს ტექსტი არის უნივერსალური თავისთავად და დროთა მსვლელობა მას ვერაფერს ვერ უშავებს რეალურად. ამის შემდეგ მე-19 საუკუნეში განვითარდა კიდევ უფრო მეტად, რა თქმა უნდა, ამ ტექსტებზე დაყრდნობით სამხედრო ისტორია, გამოჩნდა ისეთი დიდი ისტორიკოსი, ისეთი დიდი ფიგურა, როგორც იყო ალფრედ თაიერ მაჰანი, ამერიკელი ადმირალი, რომელმაც ძალიან საინტერესო ცნება შემოიტანა სამხედრო საქმეში, ან მანამდე სამხედრო საქმე ძირითადად მაინც დაიწერებოდა სამხედრო საქმეზე, უფრო სახმელეთო ომებზე, ბრძოლებზე, გენერალურ ბრძოლებზე და შემდეგ, აი მაჰანმა შემოიტანა ის თემა რომ ომი არ არის მხოლოდ ხმელეთზე, ომი არის ზღვაზეც, ამიტომაც და ზღვაზე რომელ ქვეყნებიც განვითარდნენ და რომელთაც შექმნეს ეს საზღვაო ცივილიზაციები, იმათ უზარმაზარი გავლენა ჰქონდათ ისტორიაზე და მათი ეს სამხედრო საქმე და შეუჩვეულებოდ ისეთივე შესასწავლია როგორიც თქვათ სახმელეთო ომები. ამიტომაც მაჰანიდან შემოტანილი ეს საზღვაო სამხედრო საქმის შესწავლა კიდევ ახალ საფეხურზე გადაიყვანს სამ მიმართულებას და როცა თქვათ მე პირველ სოფლიო და მეორე სოფლიო ომებს შორის ის იტალიელი მფრინავი დუე დაიწყებს წერას საჰაერო ძალების მნიშვნელობაზე დაახლოებით ეს მასშტაბია, ამიტომაც არის რომ მაჰანი და დუე ყოველთვის უნდა იყვნენ შეტანილი ალბათ სამხედრო ისტორიულ სილაბუსებში, რათა
ვთქვათ, მომავალმა სამხედრო ისტორიკოსმა თუ ან ნებისმიერმა ადამიანმა, რომელიც ომის ევოლუცია შეისწავლის და სამხედრო საქმე შეისწავლის და სამხედრო ისტორიას, უნდა იცოდეს ის ფიგურები ისტორიოგრაფიაში, რომლებიც ამაზე წერდნენ, რომლებიც პირველად შემოიტანეს ეს ცნებები და დაიწყეს კვლევა რაღაცა კონკრეტული მიმართულებით. ვთქვათ, მანამდე წერება სახმელეთო ომებზე, მაჰანმა შემოიტანა საზღვაო ომები, შემდეგ კი დუემ შემოიტანა საჰაერო ომები და საჰაერო ძალის მნიშვნელობა. მაგრამ მაინც ალბათ მეოცე საუკუნის დასაწყისი ყველაზე კვანძო პერიოდი არის სამხედრო ისტორიის განვითარებისთვის, იმიტომ რომ აქ მოღვაწეობდა ეს ჩვენგან უკვე ნახსენები პრუსიელი სამხედრო ისტორიკოსი, ეს არის ჰანს დელბრუკი, რომელმაც დაგვიტოვა ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე ტომისგან შემდგარი ნაშრომი სამხედრო ისტორია პოლიტიკური ისტორიის ჩარჩოში და თქვა მან დაიწყო გამოკვეთა იმ მნიშვნელოვანი დეტალებისა, რომელიც სამხედრო ისტორიულ შესწავლისა და მეთოდიკის საკვანძო დეტალებად იქცა. პირველ რიგში დელბრუკი პირველ ტომში მაგალითად თავის ნაშრომისა ყურადღებას აქცევს რას? აქცევს ჯარების რიცხოვნობის საკითხს, ლოგისტიკის საკითხს და შემდეგ უკვე ტაქტიკისა და სტრატეგიის საკითხს. ანუ ის ითვალისწინებს ყველა გარე პირობებს, პოლიტიკურ ისტორიას, ეკონომიკას, სოციალურ ყველაფერს აბსოლუტურად და ამ ყველაფრის შეჯამებით ლოგიკურად გამოყავს თავისი მოსაზრებები. მსგავსი კვლევა, როგორც თქვა დელბრუკმა გააკეთა თავის ნაშრომში, მანამდე არ ყოფილა გაკეთებული. მართალია ბევრი წერდნენ თქვა ამ თემაზე, ნუ რაღაც კორტიკული აზრი ჩდებოდა და ეს, მაგრამ აი ასეთი მასშტაბური, როგორც ეს გააკეთა დელბრუკმა, მანამდე არ ყოფილა. მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა დელბრუკი არ იყო უნივერსალური და ისეთი რომ თქვა, აი რო თქვა რომ მაგისმერე მაგისნაირი მაგაზე უკეთესი აფერ დაწერილა ან თქვა შეცდომო იყო და რაღაც ასე არ ყოფილა ნამდვილად. ის ადამიანები, რომლებიც პირველად წერენ რაღაცაზე ცვლიან და სიახლე შემოაქვთ, არასოდეს არ არიან შეცდომოები. ეს გასათვალისწინებელია ხომ, ხშირად შეიძლება მან ძალიან ბევრი შეცდომებს დაუშვას და ის, მაგრამ ის აზროვნებას ცვლის, შეაქვს რაღაცა ცვლილება, სიახლე შემოაქვს. იმ სიახლეზე შემდეგ იწყება დაშენება უკვე ახალი ადამიანებისგან, რომლებიც წაიკითხავენ და შეიცნობენ ამას. ამიტომაც დელბრუკი ჩემი აზრით არის სამხედრო ისტორიის ერთ-ერთი მამა და ამიტომაც ყველას ვურჩევ, რომ თუ უნდა რომ გაიაზროს, საიდან მოდის სამხედრო ისტორია, ეს კვლევის მეთოდები, რომელსაც დღესაც ვიყენებთ სამხედრო ისტორიკოსები, ხო, ზოგადად დელბრუკი აუცილებლად უნდა წაიკითხოს. ნუ მეოცე საუკუნეში ორი მსოფლიო ომი ჰქონდა, პირველი მსოფლიო ომი და მეორე მსოფლიო ომი, რომელშიც რა თქმა უნდა კიდევ უფრო გააღრმავა ეს მიმართულება და თანამედროვე ომების ცნება შემოიტანა, რაღაცა აბსოლუტურად უფრო დეტალური და ფართო შესწავლა ომებისა, იმიტომ რომ ხა წარმოიდგინეთ განსხვავებით ანტიკურობისგან და შუა საუკუნეებისგან, შემდეგ პირველ და მეორე მსოფლიო ომებზე ძალიან ბევრი მასალა გვაქვს, ამდენი მასალა, ნუ რა თქმა უნდა დიდი ფუფუნება იქნებოდა სხვა პერიოდებზე, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის ჩვენთან ახლოს შედარებით. მას შეისწავლეს ძალიან ბევრი ისტორიკოსი, ბოლო-ბოლო რომ გადახედოთ თქვენ რა იწერება ისტორიაში, არამხოლოდ სამხედრო ისტორიაში, არამედ ზოგადადაც ნახავთ, რომ ალბათ ყველაზე ბევრი მაინც იწერება მეორე მსოფლიო ომზე, ну პირველზე ნაკლებად, უფრო მეორეზე რა, უფრო მეტად, აი სამხედრო ისტორიადაც, აი თქვათ რომ ნახოთ, თქვათ რომ ნახოთ იმაში, რა ქვია, ამერიკულ გამოცემები, თუნდაც ბრიტანულია, შემდეგ უფრო მეტად არის გამოცემულები ეს მეორე მსოფლიო ომის შესახებ. ძალიან დეტალურებია უკვე, აი თითოული რაზმის, თითოული ოფიცრის და შემდეგ გამოდის და ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, ვინც დაინტერესებულია ამ პერიოდით ძალიან ისიამოვნებს და შეუძლია რომ მუდმივად იკითხოს და არ გამოილება საინტერესო მასალა წასაკითხად. და ამ პერიოდში გამოჩნდა ასეთი ძალიან საინტერესო სამხედრო ისტორიკოსი, ეს არის სერ ბეზილ ჰენრი ლიდელჰარტი. აი ლიდელჰარტის ნაშრომები და მისი არაპირდაპირი მოქმედების სტრატეგია, ეგრეთ წოდებული indirect approach, არის ერთ-ერთი გარდამტეხი ასევე სამხედრო ისტორიის შესწავლაში. მართალია არც ეს ყოფილა ესეთი უნივერსალური, რომ თქვა, რომ აი ლიდელჰარტის რას დაწერა, ეს ამის მე რაფი რა შეცვლა და ეს არის უნივერსალური და ეს, ანუ არა, ეს რა თქმა უნდა ასე არ არის, ის ისტორიოგრაფიის კუთვნილება თქვა დღეს, მაგრამ აი
აქტუალურად რჩება უმეტეს შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ასეთი ავტორები როგორც იყვნენ დებრუკი, ლიდელ ჰარტი, თუნდაც ის კлауზევიცი, სუნძი და შემდეგ, მუდმივად გვჭირდება ჩვენ იმისთვის, რომ ის ბაზა შევქმნათ, რაზეც შემდგომში ჩვენ მიმშელებთ და დავწერთ სამხედრო ისტორიას. ამიტომაც ლიდელ ჰარტი სწორედ აი ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა არის აი ამ სამხედრო ისტორიის განვითარების გზაზე. ამიტომაც მე რა თქმა უნდა ყველას ურჩევ ხოლმე რომ წაიკითხოს ლიდელ ჰარტი. სამწუხაროდ ქართულად არა გვაქვს ნათარგმნი ლიდელ ჰარტი, მაგრამ ინგლისურად და რუსულად ხელმისაწვდომია მისი ნაშრომები და შეგიძლია გაეცნოთ და ასევე ერთ-ერთი თანამედროვე უფრო შედარებით ახალ სამხედრო ისტორიკოს დავასახელებდი, ეს არის ჯონ კიგანი. აი ჯონ კიგანი არც ისე დიდი ხნის წინ გარდაიცვალა, ძალიან საინტერესო ფიგურა იყო. წერდა სამხედრო ისტორიაზე როგორც ზოგადად ისე კონკრეტულ პერიოდებზე. მაგალითად მას აქვს ასეთი ზოგადი ნაშრომები როგორც არის Face of Battle, ანუ ომის სახე, ან History of Warfare, ანუ სამხედრო საქმის ისტორია, ან თუნდაც Mask of Command, ანუ მხედართავრის ნიღაბი, სადაც სხვადასხვანაირი მიდგომებით შეისწავლის სხვადასხვა სამხედრო მოქმედებებს. ანუ უბრალოდ მაგალითებად იღებს კონკრეტულ სამხედრო მოქმედებებს ხშირად, ან კონკრეტულ რაღაცა კამპანიას ან ფიგურას ან ასე შემდეგ და ცდილობს რომ აი იმაზე ააგოს შემდეგ თავისი მსჯელობა. აი მაგალითად ხედართავრის ნიღაბში ჯონ კიგანი ყურადღებას ამახვილებს ალექსანდრე მაკედონელზე, ყურადღებას ამახვილებს ველინგტონზე მაგალითად. თქვა სხვა შემთხვევაში იქ ბრძოლის სახეში შეიძლება აზენკურის ბრძოლაზე აქვს აქცენტი, ვატერლოოს ბრძოლაზე აქვს აქცენტი, გავგამელაზე. Ну ძალიან საინტერესო მიდგომები აქვს ზოგადად. ასევე აქვს პირველი და მეორე მსოფლიო ომების ისტორია დაწერილი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომები. ამიტომაც ეს ჯონ კიგანი, რომელიც ერთ-ერთია შესაძლოა, რომელიც აი კлауზევიცთან რაღაცა ჭიდაობაში შედიოდა და ცდილობდა მისი გარკვეული მოსაზრებების განსაკუთრებით თავარი ფრაზის, რომ ომი არის პოლიტიკის გაგრძელება სხვა მეთოდებით, აი ამას დაპირისპირებოდა და რაღაც ახალი შემოეტანა, რაღაც სხვა თვალსაზრისით განისაჯა ეს ფრაზა. ამიტომაც აი ჯონ კიგანიც აი ამ გზაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ავტორია. ძალიან ბევრი დასახელება შეიძლება, რა თქმა უნდა, კიდე ან რაოდენობით არის უკვე სამხედრო ისტორიკოსები ისე განვითარდა ევროპასა და ამერიკაში, რომ მდინეთ მოთხოვნილი სფერო აღარც არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესებს და ძალიან ბევრი მუშაობს დღესაც და აი აქცენტი არის ხომ ეხლა ვნახავთ თუნდაც ვაკანსიებს ძირითადად რაღაც სხვა ტიპის მიმართულებებზე, თუნდაც ყოველდღიური ცხოვრების ისტორია, აი სექსის ისტორია და რაღაც მსგავს თემებზე უფრო არის ეხლა დღეს მოთხოვნა და სამხედრო ისტორიამ ცოტა უკან დაიხია იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ბევრი საინტერესებს დღესაც, მაგრამ შევსებული არის ეს კოტები და იმდენად აღარ არის მოთხოვნა. თუმცა საქართველოს ამას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს ჯერ სამუშაო, რომ საქართველოს სამხედრო ისტორია შესწავლილი გვაქვს, რომ თქვა დაერქვა ამას, თუნდაც ხა იგი არის გამქვეყნებული ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი მამუკა წურწუმიას შუა საუკუნეების ქართული ლაშქარი, არის კიდევ კონკრეტულად თუნდაც მუშაობს დაქვეყნებს დიმიტრი სილაკაძეც უფრო მე-20 საუკუნის ისტორიაზე, თუნდაც ვაქვეყნებ მეც და ვცდილობ რომ ჩემი წვლილი შევიტანო გვიან ანტიკური საქართველოს სამხედრო ისტორია იქნება ეს ქართული საბრძოლო ხელოვნების ისტორია თუ ასე შემდეგ, თუნდაც იგივე სამხედრო ისტორიის ბლოგი ან თუნდაც ეს პოდკასტი. ეს ყველაფერი ფლიანობაში რაღაც დონეზე ცვლილებებს შეიტანს და შექმნის ქართულ სამხედრო ისტორიის რაღაც ზოგად მონახაზს, რომელიც რა თქმა უნდა ბევრმა სხვა ავტორმა უნდა გაამდიდროს შემდეგ, იმიტომ რომ ეს არ იქნება საკმარისი, რა თქმა უნდა ჩვენსაც ვეცდებით რომ კიდევ უფრო შევავსოთ და ეს ახალი მიმართულებები შემოვიტანოთ. ანუ სოსო მარგიშვილის აღნიშვნის გარეშე შეუძლებელია ამ პოდკასტში უკვე ვისაუბრე ერთხელ მასზე. აი სოსო არის ქართველი დელბრუკი, მე ხშირად ვამბობ, იმიტომ რომ პირველ რიგში მან შემოიტანა სოსო დელბრუკისეული მიდგომები და მეთოდები და მეორეც ისაა, რომ სოსომ ძალიან ბევრი დაწერა, ძალიან მაგრად შეცვალა აზროვნება, მიმართულება შეუცვალა აზროვნებას. გარკვეული შეცდომები დაუშვა, რა თქმა უნდა, ამ თავის მეფში, ნაშრომებში, მაგრამ ეს შეცდომები არაფერი არ არის იმასთან შედარებით, რა ხელა საქმეც მან გააკეთა და მე როგორც გითხარით, სიახლის შემოტანა, ისე რომ არსად არ წაიბურძიკო და ხარვეზე აქონდეს, არის შეუძლებელი. თავარია, რომ ის ნაბიჯი გადაიდგას მაშინ იქ და შემდეგ ამას მოყვება აუცილებლად განვითარება. ხო, რაც შეეხება სამხედრო ტრაქტატებს, რომელზეც აი ეს სპეციალურად არ გავამახვილე ყურადღება, სამხედრო ტრაქტატი არის ძალიან საინტერესო ფენომენი. მე ძალიან მაინტერესებს ხოლმე სამხედრო ტრაქტატები, ან დაწყებული ანტიკურობიდან, ან შუა საუკუნეებში ბიზანტიურები განსაკუთრებით, ხო? და ნათარგმნი და გამოცემულიც მაქვს კოლეგასთან ერთად სამხედრო ტრაქტატი, ესეთი სექსტუს იულიუს ფრონტინუსის სტრატაგემები.
ეს არის რომაული სამხედრო ტრაქტატი, რომელშიც შეჯამებული არის ანტიკური სამხედრო საქმე და იქიდან კონკრეტულ სამხედრო ამოცანებზე თუ კონკრეტულ რაღაცა, მაგალითად აი ალყის ალყა იქნება, ეს ველზებძოლა იქნება, ჩასაფრება თუ ასე შემდეგ, ცალკეული მაგალითებია მოყვანილი და თქვა ის იმისთვის გაკეთებული, რომ თვითონ მხედართავარს დაეხმაროს, რომ აი ამა და ამ მას თემაზე რის გაკეთება შეიძლება. Ну, სამხედრო ტრაქტატები ზოგადად ითვნება უშუალოდ სახელმძღვანელოებს უფრო წარმოადგენს, ესენი არ არის უბრალოდ ლიტერატურული ტექსტები, ეს იქნება იმის თუ გამოიყენოს ვიღაცამ, გაიაზროს. Ну, ზოგჯერ ცოტა მოძველებული არის ხოლმე ესეთი ტექსტები თავისი დროისათვის და ავტორზეა დამოკიდებული უმეტესწილად, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში მაინც იმისთვის იქნება, რომ იმ პერიოდის ხედართავარმა აიღოს ხელში, წაიკითხოს და გარკვეულ წარმოდგენას შეექმნას თეორიული სამხედრო საქმეზე. რა თქმა უნდა, ომი თვითონ არის მასშტაბებელი ყველაზე კარგი ხედართავრისა, ეს ნაპოლეონის აღნიშნავდა ამას, თუნდაც ბრძოლის ველზე სწავლობს ხედართავარი ყველაზე მეც, მაგრამ მას უნდა კონდეს გარკვეული თეორიული ცოდნა იმისა, თუ რა არის შესაძლებელი, რა არის შესაძლებელი, ფსიქოლოგიაზე კონდეს გარკვეული წარმოდგენა სამხედროზე, იგივე რა თქვა რის გაკეთება რა სიტუაციაში მოსახერხებელი და ნუ მოკლედ ძალიან ბევრი დეტალია აქ, რომელსაც სამხედრო ტრაქტატები გვასწავლიან. ასეთი სამხედრო ტრაქტატებია მაგალითად აი ანტიკურ ხანაში ჩემგან უკვე ნახსენები სექსტუს იულიუს ფრონტინუსის სტრატეგემები, არის ენეოს ტაქტიკოსის ესეთი ბერძენი ავტორი იყო იმისი სამხედრო ტრაქტატი, არის თუნდაც აპოლოდორე, რომელიც წერს უფრო მეტად იგივე არქიტექტურულ თემებზე, მაგრამ აქვს ძალიან საინტერესო სამხედრო მართულებაზეც. უნდა გასათვალისწინებდეს ცნებელი არის უეჭველად ხოლმე თუნდაც ვეგეციუსი, მართალია მას მოძველებული ტექსტი აქვს, თავის მეოთხე საუკუნეში მოღვაწეობდა ვეგეციუსი და თავის ტექსტში აღწერილია უფრო ადრეული რომაული ლეგიონი, ან თავის დროისთვის ის რელევანტური აღარ არის, მაგრამ შეიძლება ძალიან დიდი ინფორმაცია შეიცავს რომაულ სამხედრო საქმეს და რომაულ სამხედრო მექანიზმებზე ზოგადად. Ну სუნძიც მსგავსი სამხედრო ტრაქტატია, მაგრამ სუნძი იმდენად უნივერსალურია, რომ არ გამყოს ხოლმე მარტო სამხედრო ტრაქტატებში. ამის შემდეგ თქვა გვაქვს შუა საუკუნეებში ბიზანტიური ტექსტები, ანუ ბიზანტიამ შეინარჩუნა ის ბერძნულ-რომაული მემკვიდრეობა, რომელიც თქვა ბიზანტიურ რომელიც ახასიათებს სამხედრო ტრაქტატების წერა და ეს ტრადიცია ბიზანტიამ შემოინახა და ძალიან ბევრი რამე დაწერილი ბიზანტიაში, განსაკუთრებით მაინც ყველაზე მეტად ამ ბიზანტიურ ტრაქტატებიდან მე აღნიშნავდი დეობსიდიანე ტოლერანდა, არის ასეთი უფრო გვიანდელ მე-11 საუკუნეების ტრაქტატის, აქ ეხება საალყო მოქმედებებს უმეტეს შემთხვევაში და ასევე განსაკუთრებულად ვიტყოდი მაურიკიოსის სტრატეგიკონს, ეს არის მე-6 საუკუნეების ბიჯნაზე დაწერილი სავარაუდოდ ტექსტი, რომელიც მიეწერება ბიზანტიის იმპერატორს მაურიკიოს და აი ძალიან საინტერესო მოსაზრებებია გატარებული, არა მარტო ტაქტიკა, განხილული სტრატეგია და ჯარის განლაგება და ასე შემდეგ, ასევე განხილული არის ფსიქოლოგიური მომენტები, აი მაგალითად როგორ უნდა მოახდინო მტერზე ფსიქოლოგიური ზეგავლენა, თქვა და ერთი ძალიან საინტერესო მომენტი რაც გამახსენდა არის ის, რომ ბრძოლის შემდეგ თუ თქვა არ დასრულებულა საბოლოოდ ეს კამპანია და მეორე დღესაც შეიძლება რომ ბრძოლა გაგრძელდეს, ანუ შესვენება არის თქვარი ტაიმაუტი აღებული ორ მხარეს შორის და შენ ბრძოლის ველთან უფრო ახლოს ხარ და გაქვს საშუალება რომ გახვიდე იქ და შენი მიცვალებულები დაასაფლაო, ისე უნდა გააკეთო რომ შენები დამარხო და მტრის ჯარისკაცები დატოო, რათა ტერმანახოს რამდენიდანა კარგი ნახა და შენ მასთან შედარებით ამ ცოტა დაგეხოცა რომ ამან გარკვეული ფსიქოლოგიური ზეგავლენა მოახდინოს მასზე. ასევე ძალიან ბევრი დეტალზეა გამოხილებული ყურადღება და ასევე მე რაც მომწონს ამ ტრაქტატში არის ბიზანტიელებს აქვთ მტრის შეფასება გაკეთებული ამ სამხედრო ტრაქტატში, ანუ მას ქვეთავები მოყვება ამ ტექსტებს და ამ ქვეთავებში მაურიკიოსი თუ ანუ ის ავტორი ვინც წერს ამ შესახებ, ამ აქვს გამოყოფილი ცალკე ავარები, რომელსაც ამ პერიოდში ბიზანტიელები ებძვიან, მომთაბარე ხალხები, აქვს გამოყოფილი ფრანკები და ზოგადად ლომბარდები და ის ხალხი, რომელიც დასავლეთ ევროპაში ცხოვრობენ, ბარბაროსული ტომები გერმანული, გამოყოფილი აქვს სპარსელებიც ასევე და ყველა მათგანის ფსიქოლოგია და ხასიათი ყველაფერი შესწავლილი ლია და წერია რომ რომელთა როგორ უნდა იმოქმედო და რომელს რა ახასიათებს, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის ასეთი სამხედრო ტრაქტატების განვითარებისათვის. ახლა ბოლოს ერთი-ორი სიტყვით მინდა ისევ სუნძის დაუბრუნდე, იმიტომ რომ სუნძის ტექსტი არის როგორც ხარ ძალიან უნივერსალური, ერთი-ორი სიტყვით მასზე ვისაუბროთ და შეგვიძლია დღევანდელი ეს ზოგადი საუბარი დავასრულოთ.
სუნძის ომის ხელოვნებაში აი ძალიან ბევრი ისეთი ფრაზა შეგხვდება რო კითხულობთ, ანუ რომელიც პირდაპირ თუ სამხედრო ისტორიას ვიცნობთ, გაგვახსენდება კონკრეტული სამხედრო მოქმედებები, რომელშიც აი მსგავსად მსგავსი რა მომხდარა, რასაც სუნძი გვეუბნება თავის დროზე. ამიტომ არის ეს უნივერსალური, როგორც გითხარით, აი მაგალითად, როდესაც ლაშქარი იბრძვის და გამარჯვება ჭიანურდება, მაშინ იარაღი ფუჭდება, ჩლუნგდება, თუ ალყა ციხე სიმაგრეზე ხანგრძლივია, მაშინ ძალები სუსტდება. თუ ჯარებს ბრძოლის ველზე დიდი ხნით დატოვებენ, სახელმწიფოს სახსრები არ ეყოფა. აი აქ ძალიან კარგი მაგალითია ეს მოცემული, იმაზე ძალიან კარგად იცნობს სუნძი ლოგისტიკის პრობლემებს ზოგადად. ანუ პირველ რიგში ის აქცევს ყურადღებას რას, რომ როცა ჯარი იბრძვის და გამარჯვება, ანუ ხანგრძლივდება კამპანია, იარაღი ფუჭდება, ჩლუნგდება, თუ ალყა ხანგრძლივია, სუსტდება ამ დროსაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რესურსები აღარ ყოფნის უბრალოდ შესანახად ამ ჯარისა და მუდმივად მზადყოფნაში ყავდეს. და თუ ჯარებს ბრძოლის ველზე დიდი ხნით დატოვებ, სახელმწიფოს სახსრები არ ეყოფა. აი ესე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. აი მარტო სუნძის ომის ხელოვნება რომ წაიკითხოს ადამიანმა და შემდეგ პოლიტიკურ ისტორიას გადახედოს ზოგადად, ძალიან ბევრი რაღაცის გააზრება შეძლებს, ძალიან მარტივად. უფრო მეტად მე მიკურს ხოლმე რომ აი ამ სუნძის აი ამ ტექსტებს რომ კითხულობ, გააზრებული იყოს ეს არის უნივერსალური ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი, რომელიც პირდაპირ მაგტურად სახელმძღვანელო არის სამხედრო საქმისა და ამის შემდეგ აიღებ ტექსტს და კითხულობ იქ რომ 800000 კაციანი ჯარი შემოვიდა მისი რუმის სულთანი და შენ დახვდი 20000 კაციც და ნუ რაღაც ბრძოლა გამართა და მე ვთქვათ ერთი წელი გაგზე დაალყა და ეს გარშემო 500000 კაცი იდგა და შემდეგ. Ну, ай амис сунძის საკითხის შემდეგ თუ ай ამას პირდაპირ მიიღებ ისე რომ აღარ გაიეზებ, რა თქმა უნდა, სამხედრო ისტორიული აზროვნებასთან ძალიან შორს უნდა იყო, მაგრამ ну ამას გარდა ძალიან ბევრი ტექსტია, მაგრამ მე უბრალოდ სუნძის ამბობ როგორც უნივერსალურს ასეთ შემთხვევაში. აი თუნდაც აი ამ ტექსტზე თუნდაც როდესაც ლაშქარი იბრძვის და გამარჯვება ჭიანურდება და თქვა როცა ჯარს ბრძოლის ველზე დიდი ხნით დატოვებს, სახელმწიფო სახსრები არ ეყოფა, შეიძლება გავახსენდეს ძალიან ბევრი სამხედრო მოქმედება. მაგალითად, ნაპოლეონის ომი რუსეთში ძალიან მარტივად რო გავიხსენოთ, ჰიტლერის ომი ასევე საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ, თუნდაც ჰანიბალის ომი, მეორე პუნიკური ომი რომაელების წინააღმდეგ. ამ ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შეგვიძლია თითოეულ ასეთ აფორიზმზე, რაც სუნძიმ დაგვიტოვა. ლაშქარს უყვარს, როცა თან გამარჯვებების დევს და არ უყვარს ხანგრძლივი ომები. ამიტომ სარდალი, რომელსაც ომის ხელოვნება ესმის, ხალხის ბედს შედავს და ქვეყანას უსაფრთხოებას ან საფრთხეს უქადის. აი თუნდაც ალექსანდრე მაკედონელის კამპანია, გავიხსენოთ ინდოეთისკენ რომ მიდის უკვე. ლაშქარს უყვარს, როცა თან გამარჯვებების დევს და არ უყვარს ხანგრძლივი ომები. ანუ რა თქმა უნდა, რაც უფრო გრძელდება ომი, ჯარისთვის უფრო აუტანელია. ალექსანდრე მაკედონელი რატო ბრუნდება უკან ინდოეთიდან? ხო, იქ ჯარი უჯანყდება, ეუბნებია რომ წავედით უკან, აღარ შეგვიძლია. ანუ მეფესაც კი, რომელსაც აბსოლუტური ძალაუფლება აქვს ფაქტობრივად მათზე, და ის არის ემხელა იმპერიის მართველია, არ შეუძლია აიძულოს ეს თავის ჯარისკაცები რომ მუდმივად ამყოფოს ომებში. არ უყვარს ლაშქარს ხანგრძლივი ომი, ის სეზონურია ომი, რა თქმა უნდა, თუნდაც ისიც კი, რომ ძველ საბერძნეთში სეზონებად იყოფოდა და ეს არ არის მარტო ბერძნების დამახასიათებელი, ის რომ თქვა მოსავლის აღების პერიოდში არ მოვდნენ და ესე დროს მოვდნენ, როცა შესაძლებელი იყო და შემდეგ ზამთარში ისვენებდნენ და შემდეგ, ეს უმეტესი ომების დროს ისედაც ასე იყო, თუმცა გამონაკლისები რა თქმა უნდა არსებობს. ომში დახელოვნებული ჯერ ისეთ მდგომარეობას აღწევს, რომელშიც მისი დამარცხება შეუძლებელია, მაგრამ ამავე დროს ხელიდან არუშებს შესაძლებლობას დაამარცხოს მტერი. აი ეს მომენტი, თუნდაც ომში დახელოვნებული ჯერ ისეთ მდგომარეობას აღწევს, რომელშიც მისი დამარცხება შეუძლებელია, აი ეს ძალიან კარგად გაგვახსენდება ჰერცოგი უელინგტონისგან, იგივე ტორეს ვედრას ხაზების აგება პორტუგალიის საზღვარზე ფრანგების წინააღმდეგ. ფაქტობრივად უელინგტონმა შექმნა პოზიცია, რომელზეც მისი დამარცხება იყო შეუძლებელი. ანუ მან იცოდა, რომ თქვა ვერ შევიდოდა ესპანეთში ისე თავისუფლად, როცა ამდენი ფრანგული არმიები იყვნენ იქ, შეიძლებოდა რომ აი ეგო ბრძოლა და ამით თქვა ძალიან დიდ ზარალი ენახა, მაგრამ მან შექმნა ტორეს დე ვედრას ხაზები, პორტუგალია გადაკეტა ფაქტობრივად აი ამ თავდაცვითი ზონით, მას პორტუგალიელები ეხმარებიან ამ ყველაფერში, ზურგიდან ინგლისის ფლოტი მუდმივად ამარაგებს და შეიძლება ამისად ველინგტონი არ დაუმარცხებელი ამ პოზიციაზე, ვინც არ მივიდნენ ფრანგები რამხელა ჯერითაც არ მივიდნენ, ვერაფერი ვერ უქნეს ამ პოზიციებს. იმიტომ რომ ველინგტონი იყო ასეთ პოზიციაზე დაუმარცხებელი, მაგრამ ის რომ თქვა წავიყვანა ის ჯარი და შევარდნილიყო ესპანეთში, ხო, იქ შეიძლება მასენას დაემარცხებინა, დაემარცხებინა რომელიმე სხვა ფრანგ მხედართავარს, მარშალს. მაგრამ ველინგტონმა ის როგორ გამოწუროს ეს ძალები და ამისთვის ქმნის სიტუაციას, რომელშიც ის არის დაუმარცხებელი. თუნდაც დავითამაშინებელი
გავიხსენოთ დიდგორის ბრძოლა. დიდგორის ბრძოლაში ფაქტობრივად დავითმა შექმნა სიტუაცია, რომელშიც ის იყო ფაქტობრივად დაუმარცხებელი. ანუ ისეთი პოზიცია დაიჭირა, ისე მოაწყო თავიდან ბოლომდე ეს კამპანია და ისე იყო ყველაფერი ფაქტობრივად ჩამოყალიბებული და ისეთ გზაზე შეხვდა მტერს ეს ადგილზე, რომ მან აი 99%-ით გადაწყვიტა ლამის ყველაფერი, სანამ უშუალოდ მოქმედებაში მოიყვანდა აი ამ მექანიზმს. ამიტომაც არის, რომ აი ესეთი ომების დროს როგორც გითხრათ, ეს სუნძი აიღე და წაიკითხე, ყოველთვის გონებაში გქონდეთ სამხედრო ისტორია, ზოგადად ისტორია და ძალიან ბევრი მოვლენა გაგახსენდებათ და დაუკავშირებთ და მიხვდებით რატომ არის უნივერსალური ეს ტექსტი. აი მაგალითად სუნძი ამბობს: ახლუთი დაელოდე შორს, დასვენებული დაღლის, მაძღრით მშიერს. ეს არის ძალის გამოყენების გზა. რამდენი შეიძლება მაგალითი გავხსენოთ, რომ თქვა ამას ძალიან დიდი გავლენა მოუხდენია თქვა ბრძოლის ბედზე. თუნდაც გავხსენოთ ძალიან მარტივი კრესის და მისი პოატიეს და კრესის ბრძოლები, როცა ინგლისელები მიუხედავად იმისა, რომ უფრო მცირე ცხოვრები იყვნენ, მათ შეძლეს რომ უკეთეს პოზიციაზე დასვენებულებს, დაბუკვე დაბანაკებულებს და მომზადებულებს ახალი მოსული ფრანგები, რომელსაც უფრო მეტი ჯარი ყავდა და უფრო ძლიერი დაემარცხებინათ და უკეთეს პოზიციაზე მდგრები იყვნენ ამ შემთხვევაში. აი ამიტომაც არის, რომ ამ სუნძის ამ აფორებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იგივე სტრაფი ომის დროს თუნდაც გაუწაფავთ, მაგრამ მაინც უძღვებიან მას და რაღაც მცირე მიღწევებიც აქვთ, მაგრამ თუ ომი გაჭიანურდება, რაგინდ კარგად არ გამოიყენონ სამხედრო ხელოვნება, წარმატებას ვერ მიაღწევენ. პირდაპირ არის შვედეთის კარგად ცნობილი ბლიცკრიგი, აქ აღწერილი, იმიტომ რომ ბლიცკრიგი ანუ ამ შემთხვევაში მოულოდნელობაზე იყო აგებული და სისტრაფეზე, მაგრამ აი სუნძი აღნიშნავს, რომ სტრაფი ომის დროს თუნდაც გაუწაფავთ, მაგრამ მაინც უძღვებიან მას და რაღაც მცირე მიღწევებიც აქვთ. ანუ მცირე მიღწევები კი ძალიან დიდი მიღწევების დადო ბლიცკრიგმა თავის ზურგზე, მაგრამ როგორც კი ომი გაჭიანურდა, აი აქ მისი ეფექტურობა რა თქმა უნდა დაიკარგა უკვე, იგივე დასავლეთ ფრონტზეც და იგივე საბჭოთა იმაზე ფრონტზეც, საკეთ ფრონტზე, იმიტომ რომ გაჭიანურებულ ომში ეს თავიდან ბლონდი ბლიცკრიგი ეფექტურობა შეცირებულია მინიმუმამდე. ის ქვეყანა, რომლის ლაშქარიც მარაგს დიდ მანძილზე გადაზიდავს, გაღარიბდება, როდესაც მარაგი დიდ მანძილზე გადაიზიდება, 100 ოჯახი, ანუ არისტოკრატია მაშინ ჩავარდება სიღატაკეში. აქ ძალიან საინტერესო რამ არის, რომ აი ლოგისტიკურ პრობლემაზეა ამ შემთხვევაში აქცენტი, რომ თუ რაც უფრო დიდ ვანძილზე ზიდავ მასალას და იარაღს, სურსას და შემდეგ, რა თქმა უნდა, უფრო დიდი პრობლემა გიჩდება, სამხედრო რთულდება, ეს საკომუნიკაციო გზების შენარჩუნება დიდი თანხები ჭდება ძალიან და კამპანია ვარდება ასეთ შემთხვევაში. ამის კარგი მაგალითია მაგალითად გავიხსენოთ საფრანგეთის მექსიკური ექსპედიცია ნაპოლეონ მესამეს გულის, ხო, მექსიკაში 1867-67 წლებში ეს ინტერვენცია მექსიკაში ძალიან ძვირი, რომელიც დაუჭდა საფრანგეთს და თანაც წარუმატებელი გამოდგა, იმიტომ რომ საფრანგეთს მუდმივად უწევდა იქ ჯარისთვის მარაგების გზავნა ძალიან შორი მანძილიდან ახალი ძალებით შევსება და ასე შემდეგ. თუნდაც იგივე გავხსენოთ ჯვაროსნული ომები რატომ ჩავარდა პირველი შეთეთი მიზეზი ისიც არის, რომ ჯვაროსნებს არ შეეძლოთ რომ მუდმივად იქ ცოცხალი და რესურსი და სურსაცანოვაგე და იარაღის ექსავნათ და ექსავნათ, იმიტომ რომ ძალიან ძვირი იყო ასეთ მანძილებზე ამ ყველაფერს გადატანა და თქვა ის ისლამური სახელმწიფოები იქვე იყვნენ ტერიტორიაზე და მუდმივად ივსებდნენ ამ ყველაფერს ზედმეტი პრობლემების გარეშე და ასეთ შემთხვევაში მას აქვს გაცილებ დიდი უპირატესობა. ომის ხელოვნების უმაღლესი გამოვლენება მტრის გეგმებზე თავდასხმა. ამას მოსდევს მის კავშირებზე თავდასხმა, შემდეგია მის არმიაზე თავდასხმა და უმდაბლესი გამოვლენება მის გამაგრებულ ქალაქებზე თავდასხმა. აქ მე ნაპოლეონის მახსენება ხომ ზოგადად ამასაც ვკითხულობ, იმიტომ რომ ნაპოლეონისთვის საერთოდ პირველ რიგში იწყებდა ყველაფერს აი მტრის გეგმებზე თავდასხმით. ზუსტად ნაპოლეონი ითვალისწინებდა თუ რას გეგმავდა მოწინააღმდეგე, თვითონ ყოველთვის ყველაზე თავისთვის ყველაზე უარეს ვარიანტს განიხილავდა ხოლმე სამხედრო კამპანია. ანუ რა შეიძლება და ყველაზე უარეს მომხდარიყო და რას დაუპირისპირებდა მას. ამავე დროს წინასწარ გეგმავდა პროპაგანდას, წინასწარ გეგმავდა გამოცემებს, გაზეთებს და შემდეგ და ინფორმაციას ავრცელებდა ზოგჯერ საერთოდ განსხვავებულ სურ რეალობაში რა ხდებოდა. ამას წინასწარ ამზადებოდა ომისთვის სხვა საშუალებებით, ვიდრე იარაღია. ამას მოძლევდა კავშირებზე თავდასხმა. ამ შემთხვევაში ნაპოლეონი იგივე იწყებდა დიპლომატიურ მას მოლაპარაკებებს ხარეებთან, რომ მხარე შეიძლება და მოეწყვიტა მოწინააღმდეგისათვის და შემდეგ იგივე ნაპოლეონი ცდილობს 1805 წლის კამპანიის დროს, რომ პრუსიელები არ ჩაერთონ მასთან ომში, იმიტომ რომ პრუსიელების ჩართვასთან ერთად პრუსია გაურთულებდა საქმეს, იმიტომ რომ აუსტრიაც იქნებოდა რუსეთით და
პრუსიაც და ერთიანობაში მათ თავდასხმა გაცილებით დამანგრეველი იქნებოდა და რთულად მოსაგერიებელი, მაგრამ ცალკე პრუსიის დამარცხება მას არ გაუჭირდა 1806 წელს, შემდეგ უკვე იენაუერშტადთან 1806 წლის კამპანიაში. ამიტომაც აი ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მის სტრატეგიაში. შემდეგ არის არმიაზე თავდასხმა, რა თქმა უნდა, ამზადებს მე გენერალურ ბრძოლას ნაპოლეონი ყოველთვის მიისწრაფის, რომ მოწინააღმდეგის არმია ერთი ბრძოლაში გაანადგუროს და შემდეგ უკვე გახსნილია გზები მისთვის. ამიტომ არის რომ ნაპოლეონის მომების დროს ამდენი გენერალური ბრძოლა მომხდარი. და უმდაბლეს გამოვლენება არის გამაგრებულ თავდასხმ ქალაქებზე თავდასხმა სუნძის მიხედვით და ასეც არის. ნაპოლეონი ხშირად საერთოდ გვერცული და ხომ მე და ცდილობდა რომ ჯერ გენერალურ ბრძოლაში დაემარცხებინა მოწინააღმდეგის არმია და შემდეგ უკვე ეწყებდა ციხესიმაგრეებ თავში თავისთავად დანებდებოდნენ. ანუ ის დროის ხარჯვა არ უყვარდა მას, იცოდა რომ ომში დროის გაწელვა, ალყები და შემდეგ ეს ყველაფერი მისთვის იქნებოდა დამანგრეველი და ყოველთვის ერიდებოდა ამას, მიდიოდა ჯერ მოწინააღმდეგის არმიის გასანადგურებლად, ხოლო შემდეგ ქალაქების თავდასხმა და მათი აღება გაცილებით რომ მარტივი ხდებოდა, მithumetes თუ ისინი მარტივად დანებდებოდნენ. აი თუნდაც იენაუერშტადტის ბრძოლის შემდეგ უზარმაზარი პრუსიული ციხესიმაგრეების მთელი სისტემა თავისი მაგდებურგის და ძალიან დიდი ციხესიმაგრეების შეკრით რა 1-2 დღეში დანებდა იმას საფრანგეთის არმიას, იმიტომ რომ აღარ არსებობდა პრუსიული არმია ამ დროისათვის, რომელიც ნაპოლეონმა ბრძოლის ველზე გაანადგურა. უპირატეს მდგომარეობაშია ის, ვინც ბრძოლის ველს პირველი იკავებს და მტერს ელოდება. წამგებიან მდგომარეობაშია ის, რომელიც ბრძოლის ველზე მეორე მოდის და რომელსაც დაუყოვნებლივ უწევს დაპირისპირებაში ჩაბმა. კარგი მაგალითი ვატერლოს ბრძოლა შეგვიძლია გავიხსენოთ, ან სიცილიის ექსპედიცია ბერძნებისა, ათენელებისა. ვატერლოს ბრძოლაში ამ შემთხვევაში ველინგტონმა შეარჩია იდეალური პოზიციები, რომლებზეც თავის ახალგაზრდობაშიც კი ნაყოფი იყო უკვე ის და წარმოდგენა ჰქონდა, ხოლო ნაპოლეონი მიდის იქ და იძულებული არის, რომ თავდაცვით პოზიციაზე მდგარ ველინგტონს დაუპირისპირდეს, რა თქმა უნდა თავდაცვით პოზიციაზე, ვინც დგას იმას მინიმუმ 2-1-ზე მაინც აქვს უპირატესობა შენთან შედარებით, მიუხედავად იმისა რომ ცირერი ცხოვან ჯარიც უყავდეს. ამიტომაც არის რომ როცა ნაპოლეონი მივიდა დაღლი დაქანცული ჯარით და იმ ტალახსა და უბედურებაში ჩაერთო ვატერლოოს ბრძოლაში იძულებული იყო ის რომ ველინგტონი დაემარცხებინა აქ, რათა პრუსიელები არ დაბრუნებულიყვნენ მანამდე ბრძოლის ველზე. ამანაც გამოიწვია მეტნაკლებად ის რომ ფრანგებისთვის წარუმატებლად დასრულდა მთლიანად ეს კამპანია, ხოლო ველინგტონისთვის ძალიან დადებითად. ხოლო რაც შეეხება სიცილიის ექსპედიციას, აქ იყო ის მომენტი რომ უკვე როცა დაიძრა ათენელთა ფლოტი სიცილიაზე, იქ სიცილიაზე ბერძნული ისინი იყო, ახალშენები იყო. მათთან საუბრად და ამ კონძულის დასაპყრობად რეალურად იქ მოუხდათ მათ თავდას ბრძოლა ისეთ ადამიანთან, რომლებიც ელოდებოდნენ. მათ თავდასხმას წინასწარ იყვნენ გამზადებულები იმისთვის, რომ ინფორმაცია ჰქონდათ, რომ ათენელები უნდა გადასულიყვნენ და ამიტომ მაქსიმალური დისკომფორტი შეუქმნეს თავიდანვე, რომ ეს კამპანია ჩავარდნილიყო და რა თქმა უნდა ჩავარდა კიდეც. და ამიტომაც აი მსგავსი ოპერაციები ხშირ შემთხვევაში მარცხით თავდება ხოლმე იმ ხარისთვის, რომელიც მომზადებულ წინასწარ ასეთ მომზადებულ მოწინააღმდეგეს უტევს. თუ რა თქმა უნდა რაღაც კონკრეტულმა შემთხვევამ მან ძალიან ძალების დიდმა რაოდენობამ არ გადაჭარბა და მის გამო თქვა და მოუტანა მას წარმატება. მოკლედ სუნძი როგორც ხედავთ არის ესეთი უნივერსალური რამე. შეგვიძლია წაიგილეთ, წაიკითხოთ, გაერთოთ სამხედრო ისტორიას დაუკავშიროთ, ძალიან ბევრი მოვლენა გაიხსენოთ, შეგვიძლია ჩამოწეროთ თითოეული სუნძეში მოხსენებული ესეთი აფორიზმი და მიუსადაგოთ ათობით და ასობით ისტორიული მოვლენა, როგორც სწორედ აი მის მიხედვით მომხდარა, როგორც ეს ავტორი თავის დროზე ანტიკურ ხანაში წერდა ამ შესახებ. ჩემი აზრით ყველაზე კარგი ესეთი ანტიკური ტექსტი მაინც რომელიც სამხედრო საქმეს საქმეს გვაცნობს, მაინც უნივერსალური არის სწორედ სუნძის ომის ხელოვნება. ასევე არსებობს 36 სტრატეგია, ასეთი ჩინური ტექსტი, ძალიან საინტერესო, ქართულიდანაც ნათარგმნია სხვათა შორის, თუმცა სამწუხაროდ არ არის საკმარისად ცნობილი და გავრცელებული, თუმცა იმედი მაქვს, რომ მას გააციფრულებენ სინოლოგები, ჩვენი სინოლოგები, რომლებიც ამ პოდკასტში უკვე ერთხელ ყავდა სტუმრად და იმასაც შემოგთავაზეთ შემდეგ. ასევე მე გირჩევდით დაგეკითხათ იაპონური ტექსტი, ასეთი ჰაგაკურე, რომელიც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა გამოსცა. ესეც ეხება უმეტესწილად იაპონურ, როგორც მეომრის კოდექსია, უმეტესწილად საგაკურე. არ ვიცი ზუსტად იშოვება თუ არა ისე ნაბეჭდი გამოცემა, თუმცა საუბრობთ ბიბლიოთეკებში მაინც იქნება ხელმისაწვდომი. სხვა ლიტერატურაზე მეტნაკლებად რაც შეიძლება თქვა სამხედრო ისტორიაზე გავეცნოთ, სამხედრო ისტორიის ბლოგზე შეგიძლია შეხვიდეთ, სადაც მითითებული მაქვს ხოლმე რეკომენდებული ლიტერატურა ზოგჯერ. ეს ლიტერატურა თქვა გვერდზეც არის ბლოგის ამითითებული და ასევე თვითონ ტექსტებში, სტატიებში ზოგჯერ უბრალოდ
ბიბლიოგრაფია შეგვიძლია ჩახედოთ ამ თვალსაზრისით. ასევე ქართულენოვანი ზოგიერთი რამ უკვე დავასახელეთ, თუნდაც იგივე მამუკაწურწუმიას ნაშრომი, განსაკუთრებულად სოსო მარგიშვილის ნაშრომი, თქვა ვისაც დაინტერესებს ჩემი წიგნებიც არის ამ თემაზე, და იმედი მაქვს ორ შემთხვევაში, იმედს რომ სამხედრო ისტორია ეს მოკლე მიმოხილვა, რომელიც დღეს გავაკეთე, ძალიან მნიშვნელოა და მოკლე მიმოხილვა, თუმცა ალბათ ბევრისთვის მაინც საინტერესო იქნება გარკვეული ასპექტებით, თუნდაც იმისთვის რომ გზამკვლევი იყოს ერთგვარი და წარმოდგენა შეუქმნას თუ რა არის ეს სფერო და რა შეიძლება ამის შესახებ წაიკითხო და გაიაზრო. მოკლედ მომავალ პოდკასტამდე დაგემშვიდობებით, რომელშიც უკვე სტუმართან ერთად შემოგიერთდებით და სავარაუდოდ ეს უნდა იყოს 4 დიდი გამოგონების შესახებ. და ეს 4 დიდი გამოგონება უკავშირდება, რა თქმა უნდა, ჩინეთს, ამიტომაც მომავალ პოდკასტში წესით სინოლოგი უნდა გვყავდეს სტუმრად და ძალიან საინტერესო თემაზე საუბარს შემოგთავაზებთ. ახლა კი გემშვიდობებით მომავალ პოდკასტამდე.